საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2613 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 201 209 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საბრძოლო კატეგორიის თანხა, რომელმაც 17 000 ლარს გადააჭარბა და ეს ორი დიდი თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2613 3 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას, გამოჩნდება თუ არა დღესაც ოქროს ბურთი. და მაშ ასე პირველი ბურთი მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 30. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 23. 30 და 23, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 2. 30, 23, 2. ნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 8. 30, 23, 2 და 8. მეხუთე ბურთის ჯერია და ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეხუთე ბურთიც გამოჩნდა, ვხედავ რომ მწვანეა მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 14. კი ბატონო, ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 30, შემდეგ 23, 2, 8 და 14. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2613 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია ათამაშებს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 201 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 6.42-ში, სადაც თამაშდება 600 000 ლარზე მეტი, ასე რომ მიჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 577-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.